გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისი სერვის ცენტრის ახალი დირექტორი უხელმძღვანელებს ბექავა ყანჭელი სერვის ცენტრის თანამშრომლებს კომპანიის კომერციულმა დირექტორმა გიორგი კობერიძემ წარუდგინა. გაცნობით შეხვედრაზე აქცენტი იმ პრიორიტეტებზე გაკეთდა, რომელიც ქუთაისის 24-საათიანი წყალმომარაგების უმოკლეს დროში უზრუნველყოფას უკავშირდება. როგორც წყალმომარაგების კომპანიაში ამბობენ, ხელმძღვანელის ცვლილებას რეორგანიზაცია არ მოყვება. Prioritatea იქნება ქუთაისში 24 საათიანი წყალმომარაგება და ყველა სხვა ის მიმდინარე პრობლემები და პროცესები, რომელიც ქუთაის და თითოეულ ქუთაისელს ეხება, ჩვენ უახლოეს მომავალში გავერკვევით აი ყველა ამ პრობლემაში, ყველა ამ საკითხში და მაქსიმალურად უმოკლეს ვადებში შევეცდებით აი ამ ყველა პრობლემას.